am procesebshi, batolashe, tkuen rogor uqurebt shedeks, romelits gvaqs, ai im ganzkhadebis fonze, ganzkhadebebis fonze, romelsats Venetsiis komisiis prezidenti aketebs da im ganzkhadebebis fonze, romelts sakonstitutsio komisiis khemzvanelebis khvidan ketsdeboda, rom qvela rekomendatsia ikneboda gatvalisinebuli. Ra tkma unda, kargat ver შევხედავთ ამ პროცესს, იმიტომ რომ რაც ცოტა ხნის წინ ითქვა და უფრო ადრე და სულ ამ დღეების განმავლობაში გვესმის, არის სიტუაცია, როდესაც ვართ პრაქტიკულად ჩიხში შესული, იმიტომ რომ ვიღებთ კონსტიტუციას, რომელსაც არ ცნობს, არ აღიარებს, პროცესი არ მოწონს, არავის, მათ შორის აღმოჩნდა რომ ვენეციის კომისიის ხელმძღვანელიც ესე რადიკალური და უხეშიარი შეფასების დროს, ხმართალი გითხრათ, ეს ბოლო არც ვერც კი წარმომედგინა, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიპლომატიურები არიან როგორც წესი და ძალიან რბილად ამბობენ, უნდა მიხვდე რას ამბობენ და გულში რასაც უსმენდი, ეს იყო ნაჯახით აკეთებული განცხადება. ეს სხვა შინარსის იყო მაინც განცხადებები, ისინი პროცესზე პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, რომ პროცესი არის. პროცესი არ ნაწილია საერთოდ კონსტიტუციის, იმიტომ რომ როდესაც ერთი პროცესზე საუბრობენ, დიანა და მინდა გითხრა, დღეს თქვა ასევე ბატონ ბუკიკიმ, რომ 7 წელი ძალიან დიდი დროა. Martla ძალიან დიდი დროა, იმიტომ რომ საქართველოს დინამიკურად ცვალებადი ქვეყანა და 7 წელი, რას თუ ამბობთ, რომ კარგია მივიღოთ ეს სისტემა და ამბობთ, რომ უნდა დავიღოთ 7 წელიწადი. Იმიტომ რომ გუნჩი წინააღმდეგობა ამ თემაზე. Ძალიან არასერიოზულია თუ ამბობთ, რომ მე ვარ უმრავლესობა ვიღე პასუხისგებლობას, მეორე უგზავნი დოკუმენტს, რომლის ანალიზა ვაკეთებინე ფორსირებულად ერთი თვის განმავლობაში და ეგეთი რამეც, რა ვიცი, ხა ისტორიას მე მგონი არ ახსოვს, ესეთი ზეწოლით, რომ საქართველოს დემოკრატია სადაც ჭირდება, მოდიან, ხარს გიჭერენ, ხვდებიან, ჩამოდიან, არის აჟიოტაჟი, რაღაცა დონეზე მივედით შეთანხმებამდე, მართალია ის სისტემა პროპორციულში იქ იყო რაღაც ხარვეზები და ახაც წავიდა ძალიან დიდი დისკუსი და უცბად სიურპრიზი და ვამბობთ, რომ იცი რა, რა თქვენთან შევათანხმეთ, ეგრე არ არის და ეხა ჩვენ რაღაც სხვა რამეს ვაკეთებთ. ეხა ეს არის ძალიან ცუდი რამე, ამიტომაც გაკეთეს ესეთი განცხადება. თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ისინი ამბობენ, რომ ყოველ საათში და ყოველდღიურად უფრო და უფრო იმედ გაცრუებული ვარ და ეს რა უნახე და ასეთი შეფასებები როკეთება ღიად ეთერით, ხო? ეხლა რას ეტყვიან ისინი თავენ კოლეგებს, ხო? ეს არის ყველაზე ავტორიტეტული სამართლებრივი დაწესებულება და მისი ხელმძღვანელი ამოს ამოს, რომელიც არის ძალიან დელიკატური ადამიანი, ისედაც და ზოგადად ეს სისტემა არის უაღრესად დელიკატური. აი ესე პირდაპირ რო ამბობენ. სხვა შეზ მათ დღეს, ეხლა არასწორი ინტერპრეტაცია მესმის მთელი დღე, რომ ვითომ რაღაც შეცვლეს. აფე არ შეცვლა. იმ კაცმა თქვა, რომ მას გაუჩნდა იმედი, იმიტომ რომ შეხვდა სამოქალაქო საზოგადოება, შეხვდა კიდევ ვიღაცებს და იმათ თქვეს რაღაც იდეები, რომ რა მათ შეიძლება სიტუაცია ჩიხიდან გამოიყვანოს. ხო, თავიდან და რაზე აქვს საუბარი, რომ ვიღაცას უნდა მოდერირება, პრეზიდენტს უნდა მოდერირება სამოქალაქო საზოგადოებას, უნდა რომ იყოს რაღაცნაირად ჩართული. Ძალიან მნიშვნელოვანია პრეზიდენტის პოზიცია, ბუნებრივია, რომელიც სულ ამბობს, რომ იქნებ დავჯდეთ, დავილაპარაკოთ. ასევე მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც არ არის პოლიტიკურად დაინტერესებული. ხო, მაგრამ ბატონო შაბობე, ჩიხს არ აღიარებს ხელისუფლება და გამოსავალი მაინც აიდან. არ მივაქციეთ ყურადღება ერთრამეს, დიანა, მინდა ხაზი გავუს, აკრო ლაპარაკია, რომ უნდა მესამე კითხვით წავიდეს, მერე პრეზიდენტმა ვეტო დაადოს. არ არის ესე რა პრინციპში შესაძლებელი, არსებობს სხვა მოსაზრებებიც. Დღეს უსმენ, ეხა ბატონ ახტან ხმალაძეს კიდე სხვები საუბრობენ, ინიციატორებს შეუძლიათ, რომ გამოითხოვონ რაღაც ნაწილები და რაღაცაზე თქვან, ასე ვთქვათ, შეაჩერონ რაღაც პროცესი და ხელახლა დატრიალდეს ვითარება. არ არის ესე, მეც ადრე ესე მესმოდა და ჩვენ ესე ფიქრობდი, თუმცა რომ კარგად წაიკითხო ეს აქტები სამართლებრივ, მიხვდები რომ იქ არსებობს გამოსავალი, თუ არის პოლიტიკური ნება სამართლებრივ გამოსავალს მოძებნე, ეს ხო არაფერს არანაირ ასე ვთქვათ პრობლემას არ წარმოადგენს. არის ლაპარაკი რაღაც საკითხებზე, ხო, ძირითადად საარჩევნო სისტემებზე აქ ხო საუბარი. ეხლა მე მართალი გითხრათ არ მესმის, რატომ არის ასეთი ხისტი უმრავლესობა, თუ იქ ლაპარაკი 20-25 კაცზე, მაჟორიტარებზე, რომლებსაც ვერ დაარწმუნეს,
tu sa parlamento republica s Washington, da guinda. Es nicișna s-o unda, șeck, unda i-am zătro, i-am zătro coaliție, unda i-am zătro uprometat imușau da, el a parako opozițiul partiev. Se ha tu asete chiste caro, argina ro, guinda si cati cati i-am scoada. Opoziția zda el a parako da imat ichmebi, ce am s-o, imitor ro ragața, zvigața, itcui s-o ai gaz cadne, imat șignit, cari arari, e cu ara seriozulie. Perger guinda chaos, ro magali te da America șerte u state. Ragața canons ucers națiile republicele vizcars națiile democrate vizi ar ucers im canons națiile republicele vizi națiile democrate vizi. Ise cartul politicului spectrit schom ragaț tavi se buria cota ac zalian ucert holme sahelis lo. Unda șeit sualu nege citra opoziția sehla ac tavi stamași gasa gebia coida tavi stamași stamașov zisi ne abra leben opoziția se cartul ges usmende comentare vizi roez buki keomu ce înze că iart coau erteti lideri acest IPNZD, schiorii, arame de opoziție, postan și sola. Mate sola, Vitare bidan, gag, șansi, schvaria lobașek, n-arem arto uketesi Constituția mi-vigot, arem arto uketesi politicuri garem mi-vigot. Eha, ce-am, mudu-mi adguicite bahome, seti șansi, da sau leti chartulia, beuri, adamiani ar chartulia, experte bi chartulia, teli soplu, ghicurez, ras izam. Eha, da ce-am, mudu-mi adguicite, tertmani, șublebit, veġahebit, hoela, hoela, utkams. Coila, coila stanari. Problema și te gamsaule aikneva. Gamsaule aikneva, isrom, eu iept. Iset models, nomlis, cum acopili, arcumraule sobara, ischoate șori, da, verzi kneva, isi neha, ragața tama șobe, ne magram, tuiton goniat, cum acopili, viarian. Hoda, cua, hona, vihmanut, dien. Ai, esma, cu irevskom, ai, gad, ro, midis, midis, cua, suerf salut. Hoșe izleba. Avașenul, tehla, sahli, romelic, ar ceamu ingreva, da, ceamu ingreva, da, nahurete vidar, agațelit. Pogat, când este variant, schedeau trogorți camusaval, strom, ragați concretul imuhlebi, ignes, scot catanili, da, șef de șestore bulli. Ratme unde, ratme unde, am și șesat de blu. Pogat, moston, sam umbrau le subase, constituția, da, verți, cihsuer, hedeau, verți, crizis, da, vin unde gaițu, eu, se smuhlebi, vin unde camovide, cihida, roța, sa e tot, mi s-ar se boba sa arahiere, benai. Constituția și Diana Martla Aris, Peuri, Sakitri, Argat, Moce Sirgeburi. Me aruam pro text și Huela Perit Sudie. Ratkme unde text și Ragacebi, Martla Gaon Jobeste, Kai Ragacebi Chaido. S-a interesat Ragacebi, perspectiva Gaxne. Asta e ce îmi peuri am ieșit, dacă argit cu atmare. Tavari Sakitri, Ziri Tadi Sakitri, Romen Sai, dacă au și rebuli, Zala Uplebastan, Heli Suplebis, Shudobian Sulilebastan, Arceunevis Gitsulebastan, Gabalan Sebuli Sistema, politicuri, Rogorunda Sheikh, Tavari Tema, Ragacebi, Zak, Vak problema. Anu, sunt probleme, Zmogoareba, Sheikh Vizlie. Dar cum ne bulivar ori, tu ikneba normaluri sistema, ocneba sa cak șansi, ca i mei arvizere, prin poziția sa, tu, karg, variant, mi-i rebe, namitom, damar, schnebi, andarat. Uvelut, tu mase picrovs, vinme, tu i to ocneba și zalie neșleba. Es aras ori, gak, eton, karg, da, da, pasteba, sazoga doba, bneli, arari, mokalakevi, sulelevi, arari, n-am cu ekaneși. Ganuitar, da, es halhi, da, da, paseben, sorna bicevs. Ehla, gamu sau ali, aris ra, ne bismir și întrebași, unde dajdes, hoela, da, unde mă uit la paracos, da, unde Isra s-a tuamut, argia s-a acționat proporțiul sistema, chiar unde gada au dus, știți, lit, anu, unde mi i gotu, a gada, gada, scotileba, rom, es, unde, da, piruele lui, arceunebze, am modelit, a se tuca ceata, deci, da, ce ni prezidenti s temat, da, le-am nișovane, mi-e picro, bro, arce izleva, se ti damo, ki debule, ma ce ori s prezidenti s mi-ar ta țara, soria, patara, er ti, se ti, cu e ca neavar tu, gare moși, raz, raz, urci, tam, er ti, mai ți arme smisra. Constituția, hoșe gulia, normaluri, adamianuri, ragața gawa, ok, tu da mi uigotez ragața muhlebi. Ce-au hedot, davelodot, vin, ra resurs na haus, sakutar, ce-au hedot. Ce-am zadvart, Diana, ro, am nebismier, am ula para kebepsi ciavirto. Tratresi cu amaze, sau bari, beori, gahizian, dar atom, ca sa mi arme smis. Hvela, visa ce uzle, eha, una ula para kotro, șignit, mua goro, testman, eta, ok, nebismier inițiativa, aris, mengoni, misa sa. Să sopă
ხრომაძე, ჩვენ ვისაუბრებთ ახალ პროგრამაზე, ვინ მიიღებს მედიკამენტს ერთლარად, ასეთია ეს პროგრამა და რა ტიპის დახმარება იქნება გაწეული და ვისთვის, ჩვენ ამ პროგრამის დეტალებზე მოგვიყვება ზაზა სოფრომაძე. Abrazebul, îți vine să